ამგვარად ჩვენ განვიხილეთ საფინანსო ინსტიტუტები, მათი როლი მაკროეკონომიკაში. ამჯერად შეგვიძლია გადავინაცვლოთ შემდეგ თემაზე, როგორსაც წარმოადგენს საფინანსო ბაზრები და ვნახოთ თუ როგორ არეგულირებენ ისინი საფინანსო სივრცეში ინვესტიციების საკითხს, თანაზოგების მექანიზმ და მის შემდგომ ტრანსფორმაციას უკვე სასესხო რესურსად და ყველა ის მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელიც ამ ბაზარზე შეიძლება ვითარდებოდა. პირობითად ჩვენ ავიღოთ ერთი ბაზარი, ასე ვთქვათ, სასესხო კაპიტალის ბაზარი და წარმოვიდგინოთ, რომ მთლიანობაში იგი შესაბამება იმ მოდელს, რის განხილვასაც ჩვენ ვაპირებთ. ამგვარად, სასესხო კაპიტალის ბაზარზე ყავს ორი მხარე: ერთი ფინანსური რესურსის მიმწოდებელი, ის, ვისაც დაზოგვის შედეგად დაუგროვდა ამგვარი რესურსი და აპირებს მისგან უგების მიღების მიზნით მის ბრუნვაში გაშვებას ბაზარზე, და აგრეთვე ის, ვინც მიუთვლის იქითკენ, რომ ეს რესურსი მოიპოვოს, რათა თავისი ბიზნეს საქმიანობა განავითაროს. ანუ ამგვარ ბიზნეს საქმიანობას ბუნებრივია ახორციელებენ საწარმოები, ფირმები, რომელთათვისაც საფინანსო რესურსს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. თუმცა მოთხოვნა საფინანსო რესურსზე არ შეიძლება, სასესხო რესურსზე არ შეიძლება მხოლოდ იყოს ფირმებისგან, იურიდიული პირებისგან. იგი ჩვეულებრივ საოჯახო მეურნეობებისგანაც მოდის, რამე თუ მათ გააჩნია თავიანთი მოხმარების, თავიანთი პრაქტიკა, თავიანთი სტრატეგია და ბუნებრივია ყველაფერ ამაში მათ საჭიროებად ფული. თუ განვარცხოთ აი ამ ორივე, ასე ვთქვათ, ორივე სუბიექტის მისწრაფებას, ჩვენ შეგვიძლია მარტივად ჩამოვაყალიბოთ ვითარება, მოსაზრება იმის თაობაზე, რომ სასესხო კაპიტალზე მოთხოვნას საფუძვლად უდევს საოჯახო მეურნეობების და ფირმების გადაწყვეტილებები მათ მიერ მომავალში ინვესტირების განხორციელების თაობაზე. ანუ გარდა იმისა, რომ ის შესახებაც ჩვენ ახლა ვისაუბრეთ წინა სლაიდში, გარდა იმ ზემოქმედების ფაქტორებისა, რომლებიც განაპირობებენ მოთხოვნის და მიწოდების წარმოქმნას, ასევე ძალზედ მნიშვნელოვანია სარგებლის განაკვეთის საკითხი. ანუ სარგებლის განაკვეთი წარმოადგენს ერთი მხრივ სესხის ამღებისათვის მის მიერ კრედიტის გამოყენების საფუძველზე ფას, ხოლო მეორე მხრივ ეს არის შემოსავალი მისთვის, ვინც ახორციელებს ამ გასესხებას. იმ შემთხვევაში, თუ სარგებლის განაკვეთის მაჩვენებელი იზრდება, ადგილი აქვს სესხის გაძვირებას და ბუნებრივია, რომ სასესხო კაპიტალის მოცულობაზე ეს ახდენს გავლენას იმ თვალსაზრისით, რომ მოთხოვნა მცირდება. და პირუკუ, როდესაც სარგებლის განაკვეთი მცირდება, ამგვარად სასესხო კაპიტალი ხდება უფრო საინტერესო და მიმზიდველი მეწარმისათვის თუ საოჯახო მეურნეობისათვის, და შესაბამისად ისინი უფრო აქტიურად გამოიყენებენ ამ რესურსს, რაც საბოლოო ჯამში ბუნებრივია ზრდის მოთხოვნას სასესხო კაპიტალზე. ჩვეულებისამებრ, სასესხო კაპიტალზე მოთხოვნის მრუდი არის კლებადი, ხოლო მიწოდების მრუდი ზრდადია.
Ai sore nahazi gwekhmareba satsesxo kapitalis asetkva sabazro tsonastorobis suratis akhmashi. Shinarsi romelis bazarze vitardeba aris shemdegi satsesxo kapitalze otkhovnas satsesxo kapitalis tsodebis procesi bunebrivi akhlavs tan da გარკვეულ ზღვარზე უკვე ყალიბდება წონასწორობის წერტილი, რომელიც როგორც მოთხოვნის მხარეს, ასევე მიწოდების მხარეს, ასე ვთქვათ, აწყობს. და ჩვენს კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ აი ამ მოთხოვნა მიწოდების პროცესების შედეგად გადაკვეთის წერტილი, წონასწორობის წერტილი ამერიკის ბაზარზე, სასესხო კაპიტალის ბაზარზე, თქვათ, ფიქსირდება წლიური სარგებლის განაკვეთის 5%-იანი ნიშნულზე, ხოლო მოცულობა, რაოდენობა, ასე ვთქვათ, მიწოდებისა, ეს გახლავთ სადღაც 1 ტრილიონ 200 მილიარდი დოლარი. აი სწორედ ეს არის აღნიშნულ სარგებლის განაკვეთის ნიშნულზე წარმოქმნილი ფულადი, მიწოდების ფულადი ნაკადი. ანუ კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვათ იმას, რომ სასესხო კაპიტალის რესურსი ფორმირდება როგორც კერძო, ასევე საზოგადოებრივი დანაზოგებიდან, მაშინ როდესაც სასესხო კაპიტალზე მოთხოვნა ფორმირდება როგორც ფირმების, ასევე საოჯახო მეურნეობების თუ ცალკეული ინდივიდების მოთხოვნების საფუძველზე და მათ განზრახულობაზე, რათა ისესხონ რესურსი, ფულადი რესურსი, რათა მოახდინონ ინვესტირება მათი მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად. ამგვარად სასესხო კაპიტალის ფორმირების და მისი შემდგომ ეტაპზე ინვესტირების პრაქტიკა, რომელიც ჩვენ მიმოვიხილეთ წინა სლაიდში, სლაიდებში, გვაძლევს საშუალებას აგრეთვე, რომ ჯეროვანი ყურადღება მივაქციოთ, გავაანალიზოთ მთავრობების ხელში არსებული შესაძლებლობები და დანაზოგებისა და ინვესტიციების ხელშეწყობის კუთხით და გამოვყოთ ის ძირითადი სცენარები, ასე ვთქვათ, ეკონომიკური პოლიტიკის სცენარები, რასაც იყენებენ მთავრობები აი ამ ძირითადი ამოცანის შესასრულებლად, რათა ხელი შეუწყო მეტ დაზოგვას და მეტ ინვესტირებას კაპიტალში. პირველი ასეთი შესაძლო, ასე ვთქვათ, სცენარის გახლავთ, ანუ პირველი საფეხური ეს გახლავთ, თემა, რომელიც ეხება გადასახადებსა და დანაზოგებს. ზოგადად მოგესწრებათ, რომ ქვეყნები განსხვავდებიან ერთმანეთისაგან თავიანთი საქონლისა და მომსახურების წარმოების მოცულობებით და აგრეთვე ჩვენ აღნიშნულის გამომწვევი მიზეზის შესახებაც ვისაუბრეთ, ის რომ რიგ ქვეყნებში კაპიტალი არასაკმარისია, საუბარია ფიზიკურ კაპიტალზე, საუბარია ადამიანურ კაპიტალზე, ბუნებრივ რესურსებზე, ტექნოლოგიურ ფაქტორებზე, ეს ყველაფერი არ არის საკმარისი იმისათვის, რომ უზრუნველყოფილი იქნეს აქტიური ეკონომიკური ზრდა. ზოგ ქვეყანაში კი პირიქით ეს საკითხები ძალიან კარგად რეალიზდება და ასევე ჩვენ ყურადღება მივაქციეთ იმ თემასაც, რომ მთავარი საკითხი ეკონომიკური ზრდის უზრუნველსაყოფად ეს იყო სრულ მოხმარებისაგან, ანუ შემოსავლების სრულ მიმართვისაგან თავის შეკავება მოხმარებაში, თავის შეკავება და ნაწილობრივ, ასე ვთქვათ, რაც შეიძლება უფრო სწორად, მეტი
პროპორციით დაზოგვის პრაქტიკის დანერგვა. თუმცა ქვეყნები განსხვავდებიან აი ამ თავიანთი ჩვევებით თუ თავიანთი რეალობებით. მაგალითად, იგივე განვითარებულ ქვეყნების მაგალითს თუ ავიღებთ ჩვენ, შეერთებულ შტატებში, იაპონიაში მოხმარების ძალიან აქტიური პრაქტიკაა. ასევე როგორც სხვა განვითარებულ ქვეყნებში, თუმცა მაგალითად გერმანიის შემთხვევაში იქ დაზოგვის მაჩვენებელი საკმაოდ საინტერესოა. ანუ მნიშვნელოვანი წილი საფინანსო რესურსებისა იზოგება ყველაფერი არ მიდის მოხმარებაში. გამომდინარე აქედან, ბუნებრივია იქ უფრო მეტია საშუალება ამ ფულად რესურს დაზოგილი ფულად რესურსების საფუძველზე მისი შემდგომი ინვესტირებისა კაპიტალში, კაპიტალი, რაც თავის მხრივ განაპირობებს უკვე ეკონომიკური სისტემის მოცულობას, მის აქტივობას, მოქნილობას და ასე შემდეგ. ანუ რიგი საზოგადოებისა განსხვავდება ერთმანეთისაგან დაზოგვის ჩვევებით. თუმცა გარდა ამ მახასიათებელი ჩვევებისა, უნდა აღნიშნოს იმის თაობაზე, რომ დიდი მნიშვნელობა აქვს სამთავრობო ხედვას, სამთავრობო დამოკიდებულებას დაზოგვის კონკრეტული საკითხებისადმი. კერძოდ, თუ რა პოლიტიკას ატარებს იგი იმისათვის, რათა სტიმულირება მოხდეს დაზოგვის გადაწყვეტილების. ამგვარად, თუ მთავრობა ატარებს აქტიურ პოლიტიკას, ხელშეწყობის პოლიტიკას დაზოგვის მიმართულებით, ეს თავისთავად, ანუ რაც გამოიხატება, ვთქვათ, საგადასახადო სტიმულის გამოყენებაში, ეს თავისთავად ხელს უწყობს საოჯახო მეურნეობების მიერ დაზოგვის პრაქტიკის დანერგვას, რაც თავის მხრივ ბუნებრივია პირდაპირ კავშირშია ფულადი რესურსის, დაგროვილი ფულადი რესურსის მოცულობასა და შემდგომ მის საინვესტიციო სტატუსში ტრანსფორმირებასთან. ანუ საბოლოო ჯამში გამომდინარე იქიდან, თუ რამდენად ხელს უწყობს მთავრობა საგადასახადო მეთოდებით დაზოგვას, აი თითოეული საგადასახადო, ასე ვთქვათ, განაკვეთის ნიშნულის შემცირებისას პირდაპირი ასახვა მოყვება ამას საინვესტიციო რესურსის მოცულობაზე. შედეგად ხდება, ასე ვთქვათ, მიწოდების პროცესის სტიმულირება და მიწოდების მრუდის გადაადგილება მარჯვნივ. თუმცა ეს ავტომატურად არ გულისხმობს იმას, რომ ამ მიწოდების მრუდის გადაადგილებას მოყვება რაიმე ცვლილება, პირდაპირ რაიმე ასახვა მოთხოვნის მრუდში. აი ნახაზზე წარმოდგენილია საინტერესო, ასე ვთქვათ, მაგალითი იმისა, თუ როგორ ხდება სტიმულირება, ასე ვთქვათ, დაზოგვის ხელშეწყობის პროცესში როგორ ხდება სტიმულირება ფულადი რესურსის, სასესხო რესურსის მიწოდების კუთხითაც. ანუ როგორც ხედავთ, ვთქვათ, მთავრობის მიერ შემუშავებული საგადასახადო სტიმულირების პოლიტიკის შედეგად მოხდა სასესხო კაპიტალის მიწოდების ზრდა და მიწოდების მრუდი გადაადგილდა ეს ერთიდან ეს ორ პოზიციაზე. შესაბამისად, აღნიშნულს მოყვა წონასწორული განაკვეთის ნიშნული შემცირება, რა. ჩვენ გვქონდა 5%-იანი ნიშნული წონასწორობის, ახლა კი 4%. ანუ სარგებლის განაკვეთმა დაიკლო და შესაბამისად ეს უმალ აისახა მოთხოვნაზე. შესაბამისად, მოთხოვნაშიც მივიღეთ ზრდა ტრილიონ 200 მილიარდიდან ტრილიონ 600 მილიარდამდე გაიზარდა სასესხო კაპიტალზე მოთხოვნა.
Aia ეს არის სწორედ ძალიან კარგი და ნათელი მაგალითი იმისა, თუ როგორი ზემოქმედება მოსდევს საგადასახადო სტიმულის გამოყენებას მთავრობის მიერ ჯერ დაზოგვის მხარეზე, ხოლო შემდგომ უკვე საბოლოო ჯამში სასესხო კაპიტალის ნაკადების ფორმირებაზე. თუმცა ბუნებრივია, მაქაც ვერ გავექცევით ჩვენ ეკონომიკისა და ეკონომისტებისათვის დამახასიათებელ აზრთა და შეხედულებათა მრავალფეროვნებას და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ თემასთან მიმართებითაც ზოგიერთი ეკონომისტი საკმაოდ სკეპტიკურად არის განწყობილი ყველაფერი იმისადმი, რაც ჩვენ ახლა ჩამოაყალიბეთ მოთხოვნამიწოდების პროცესის ამსახველ, ასე ვთქვათ, ნახაზზე. რაც შეეხება მეორე სცენარს, ანუ გადასახადებს და ინვესტიციებს. წარმოვიდგინოთ, რომ მიღებული იქნა კანონი, რომლის მეშვეობითაც წესდება იმ ფირმებისათვის, რომლებიც ახორციელებენ ეკონომიკაში ინვესტირებას, მათთვის წესდება ინვესტირების საგადასახადო კრედიტი. ამგვარად, ინვესტირების საგადასახადო კრედიტის შემოღებით მთავრობა ხელს უწყობს და უკეთეს პირობებს უქმნის იმ ინვესტორებს, რომლებიც ახორციელებენ საინვესტიციო ოპერაციებს და მარტივად რო ვთქვათ, კაპიტალს აბანდებენ ეკონომიკაში. რა პროცესებს აქვს ადგილი ამ შემთხვევაში? როგორია ზემოქმედება სასესხო კაპიტალის ბაზარზე ამგვარი საკანონმდებლო გადაწყვეტილებების საფუძველზე? ვინაიდან ფირმებს სარგებლის ნებისმიერი მოცემული განაკვეთისას უჩნდებათ სტიმული ინვესტიციების გასაზრდელად, ამგვარად თითოეული ესეთი ასე ვთქვათ, ნიშნულზე კაპიტალის მოთხოვნის რაოდენობა გაიზრდება და შესაბამისად ადგილი ექნება მოთხოვნის მრუდის გადაადგილებას მარჯვნივ. სასესხო კაპიტალზე მოთხოვნის გაზრდას უკვე მოყვება თავისთავად სარგებლის განაკვეთის ზრდა და შესაბამისად სასესხო კაპიტალის მიწოდების მოცულობის ზრდა, ვინაიდან დამატებითი სტიმული უჩნდება სასესხო კაპიტალის მფლობელს, რომ გაზრდილი, ასე ვთქვათ, უგუგების ნორმით გაზრდილი სარგებლის განაკვეთის საფუძველზე იპოვოს და მიიღოს მეტი მოგება. ის ბუნებრივია ზრდის მიწოდებას. ამგვარად, თუ საგადასახადო კანონმდებლობის შეცვლა ინვესტირების სტიმულს გაზრდის, სარგებლის განაკვეთის და დაზოგვის დონეებიც იცვლება. ნახაზზე წარმოდგენილი გვაქვს ინვესტირების სტიმულის ასე ვთქვათ, მექანიზმები, რომელიც ზრდის სასესხო კაპიტალზე საბოლოო ჯამში მოთხოვნას. ვხედავთ, რომ საკანონმდებლო ორგანოს მიერ საგადასახადო კრედიტის დაწესებით მოთხოვნა სასესხო კაპიტალზე იზრდება. ასეთ შემთხვევაში მოთხოვნის მრუდი გადაადგილდება მარჯვნივ D1-დან D2 პოზიციამდე. შესაბამისად, გვიყალიბდება მოთხოვნამიწოდების გადაკვეთის ახალი ნიშნული, ახალი წონასწორობის წერტილი, რომელიც მეტია წინაზე, ანუ ამ შემთხვევაში ვთქვათ 6% სარგებლის განაკვეთი. სარგებლის განაკვეთის ზრდა ბუნებრივ სტიმულს უჩენს სასესხო კაპიტალის ფლობელს და იგი ზრდის აი ამ ტიპის რესურსის მიწოდებას ბაზარზე. და ვხედავთ, რომ ჩვენ შემთხვევაში არსებული სარგებლის წონასწორობის, სარგებლის განაკვეთისა და მიწოდებული რაოდენობის წონასწორობა ახალი, ასე ვთქვათ, ნიშნულზე გადის. ეს არის 6% სარგებლის განაკვეთი და 1,400 მილიარდი მიწოდებული სასესხო რესურსის მოცულობა.
ახლა განვიხილოთ მესამე შესაძლო სცენარი, რომელიც გულისხმობს სახელმწიფო ბიუჯეტის დეფიციტს. საბიუჯეტო თემა, სახელმწიფო ბიუჯეტის თემა საკმაოდ აქტიურად ცირკულირებს, ასე ვთქვათ, ჩვენ ირგვლივ და ბუნებრივია ეს არის ძალზედ საინტერესო თემა. Თუ გავიხსენებთ ჩვენ წინა ლექციებიდან იმ საბაზისო, ასე ვთქვათ, ცნებებს ბიუჯეტთან მიმართებით, ეს იყო ბიუჯეტის დეფიციტი, რომელიც წარმოიქმნება იმ შემთხვევაში, თუ დანახარჯები, მთავრობის ხარჯები მეტია სამთავრობო შემოსავლებზე. შემდგომ ეს გახლდათ სახელმწიფო ვალის თემა, რომელიც წარმოადგენს ჯამურმაჩვენებლებს ამგვარი დეფიციტური ბიუჯეტების შედეგად მთავრობის მიერ დაგროვილი. ბუნებრივია, ანუ როდესაც ფლობს დეფიციტი ბიუჯეტის, ის გარკვეულწილად რაღაცნაირად უნდა შეიცვლოს, ის უნდა დაიფაროს. სხვა შემთხვევაში მთავრობა ვერ მოახერხებს მის მიერ დაგეგმილ ხარჯების, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფას ფულადი რესურსით, ვინაიდან შემოსავლით ნაწილში მას ჰქონდა გარკვეული გარღვევა, ჰქონდა ნაკლები მოცულობა, ვიდრე ეს არის ხარჯებით გათვალისწინებული, და ეს სხვაობა ბუნებრივია უნდა შეივსოს რაღაც წყაროთი, რაღაც მექანიზმის მეშვეობით. ეს სხვა არაფერია თუ არა ელემენტარულად მთავრობის მიერ წესხება, ვალის აღება და ამგვარად წლიური ბიუჯეტში წონასწორობის აღდგენა. როდესაც წლების განმავლობაში ბიუჯეტი დეფიციტურია, ეს ვალი ბუნებრივია ყოველწლიური თანდათან გროვდება, გადადის მრავალწლიან ვალში და ვხედავთ, რომ საბოლოო ჯამში აკეთებს ფორმირებას სახელმწიფო ვალს, აყალიბებს სახელმწიფო ვალს. ბუნებრივად სახელმწიფო ვალის დაფარვა შესაძლებელია მხოლოდ იმ ნაჭარბით, მონაჭარბით, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტს გააჩნია, ანუ იმ გარდამეტით, რომელიც წარმოადგენს სახელმწიფო ხარჯებზე სახელმწიფო შემოსავლების მატებას. ანუ მხოლოდ და მხოლოდ აი ამ გარდამეტის მეშვეობით ხდება წინა პერიოდებში დაგროვილი ვალის მომსახურება და მისი დაფარვა. Ну, თეორიულად არსებობს სხვა საშუალებებიც, რა თქმა უნდა, ეს არის ასე ვთქვათ, კვლავ ვალის აღება იმისათვის, რათა მიმდინარე ვალი დაიხარჯოს, და ჩვენ ვიცით მრავალი ასეთი მაგალითი. თუმცა ბუნებრივია, ეს მხოლოდ ეპიზოდური ცვლება მიმდინარე დავალიანების ვთქვათ დარეგულირება და არა მთლიანობაში სახელმწიფო ვალისა, ვინაიდან ჯამური მოცულობა ბუნებრივია არ იცვლება და ხშირ შემთხვევაში მატულობს კიდევაც აი ესეთი მექანიზმების მეშვეობით, როდესაც ვიღებთ ვალს, რათა დავფაროთ წინა პერიოდის ვალი თავისი ვთქვათ სარგებლის განაკვეთი, და ეს უკვე თანხობრივად აღემატება ბუნებრივია ვალის ძირითად თანხას. და ყველაზე კარგი შემთხვევა, როდესაც როგორც შემოსავლითი ნაწილი, ასევე ხარჯვითი ნაწილი მთავრობის არის ერთი მაჩვენებლის, ერთი ნიშნულის დონეზე, ანუ არის დაბალანსებული. ასეთ შემთხვევაში იტყვიან, რომ ქვეყანას, მთავრობას გააჩნია დაბალანსებული ბიუჯეტი, რომ ქვეყანას გააჩნია დაბალანსებული სახელმწიფო ბიუჯეტი. როგორი ვითარება გვაქვს ჩვენი, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში ინტერესის ძირითად წყაროსთან, ანუ სასესხო კაპიტალთან, იმ ვითარებაში, როდესაც მთავრობის ხარჯი იზრდება და ბიუჯეტი დეფიციტურია. პირველ ყოვლისა უნდა ითქვას, რომ საბიუჯეტო დეფიციტს არა აქვს, ასე ვთქვათ,
ზეგავლენა მოთხოვნის შეცვლის თვალსაზრისით სასესხო კაპიტალზე. ანუ სასესხო კაპიტალზე მოთხოვნა ბაზარზე არსებობს მიუხედავად იმისა, თუ როგორია სახელმწიფო ბიუჯეტის მდგომარეობა, არის იგი დეფიციტური თუ არა. ამ შემთხვევაში, როგორც ვიცით, მთავრობა თავის შემდეგ ქმედებებს ახორციელებს, რათა დააბალანსოს, ასე ვთქვათ, თავისი ბიუჯეტი. იგი ელემენტარულად სესხულობს ფულს გარე წყაროებიდან და გარე წყაროებს გულისხმობთ ან შიდა ბაზარზე, ან გარე ბაზარზე, და ამგვარად მოყავს წონასწორობაში თავისი შემოსავლები და ხარჯები, რითაც წარმართავს იგი პრაქტიკულად სამთავრობო პოლიტიკას და საზოგადოების დაფინანსებას რიგ სხვადასხვა განსხვავებულ სფეროებში. და იმ ფაქტორიდან გამომდინარე, რომ ბიუჯეტის დეფიციტი ზრდის მოთხოვნას სასესხო კაპიტალზე, ანუ მთავრობა სესხულობს ამ ფულად რესურსს, ბუნებრივია, იზრდება მოთხოვნა, რასაც მოყვება სარგებლის განაკვეთის ზრდა, და ამგვარად მოთხოვნა სასესხო კაპიტალზე ცირდება მისი სარგებლის განაკვეთის გაძვირებისა გამო. შესაბამისად, საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი აისახება ინვესტირების მოცულობაზე უარყოფითად. ანუ ასეთ ვითარებაში, როდესაც მთავრობას გააჩნია საბიუჯეტო დეფიციტი, იგი სასესხო ბაზარზე მოიზიდავს ფულად რესურს ბიუჯეტის დასაფარავად, ეს თავის მხრივ ზრდის სასესხო კაპიტალზე მოთხოვნას, იზრდება სარგებლის განაკვეთი და საბოლოო ჯამში მარტივად, რო ვთქვა, ზვირდება ფული, რაც იმ სუბიექტებს, ვინც იქნება ეს იურიდიული პირები თუ საოჯახო მეურნეობები, უბიძგებს თავის შეკავებისაკენ ან ყოველ შემთხვევაში შემცირებისაკენ ინვესტირებაში. ამგვარად ჩვენ დავასკვნით, რომ მთავრობის მიერ სესხის აღების შედეგად მოყვება ინვესტიციების შემცირება, ინვესტირების მოქმედებების შეზღუდვა, ანუ ფაქტიურად ინვესტიციების გამოდევნა. ანუ ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ, ასე ვთქვათ, განზოგადებული შეფასება იმისა, რომ გრძელვადიანი ეკონომიკური ზრდისთვის ინვესტიციების დიდი მნიშვნელობიდან გამომდინარე, სახელმწიფო ბიუჯეტი საბოლოო ჯამში აფერხებს ეკონომიკურ ზრდას, სწორედ იმ მექანიზმის მეშვეობით, რომელზეც ახლახან ჩვენ ვსაუბრობდით. ბიუჯეტის გარდა მეტი, იგი პირიქით ზრდის სასესხო ფონდების მიწოდებას, რაც წონასწორულ სარგებლის განაკვეთს, სარგებლის წონასწორულ განაკვეთს ბუნებრივად ამცირებს, და ამგვარად სტიმულს უჩენს ინვესტორებს, რათა მოახდინონ ეკონომიკაში ინვესტირება. ყოველივე ეს შედეგად მოსდევს კაპიტალის უფრო სწრაფი დაგროვება და ეკონომიკური ზრდა. რაც შეეხება სახელმწიფო ვალს, ნუ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც განაპირობებს ქვეყნის ეკონომიკური სისტემის სიჯანსაღეს. თავად სახელმწიფო ვალის და მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობის თანაფარდობა არის ყველაზე ნათელი მაჩვენებელი და მნიშვნელოვანი პარამეტრი სახელმწიფო ფინანსური. როდესაც იმ შემთხვევაში თუ სახელმწიფო ვალდებულებების და მთლიანი შიდა პროდუქტის თანაფარდობა იზრდება, აღნიშნული კლებადი საგადასახადო შემოსავლების მობილიზაციის პირობებში მთავრობის ვალდებულებას სულ უფრო და უფრო ამძიმებს. და როგორც წესი, ასეთ ვითარებაში არის რჩება, რეკომენდაცია იმის თაობაზე, რომ სახელმწიფო ფისკალური პოლიტიკა, ანუ სახაზინო პოლიტიკა სახელმწიფოსი უნდა შეიცვალოს ხარჯების და შემოსავლების ნაწილში და გადაიხედოს არსებული პრაქტიკა, რაღაც ახალი, ასე ვთქვათ, მიდგომები უნდა
აი ეს არის დაახლოებით. ის ძირითადი შინაარსის ცოდნა, რაც აუცილებელია, რომ ჩვენს მიერ იქნეს ათვისებული, როდესაც საუბრობთ საფინანსო სისტემაზე და მთლიანობაში ვახორცელებთ ანალიზს, დანაზოგების, ინვესტიციების და ფინანსური სისტემა.